საქართველოს ჩემპიონი გორისდილა დღეს ბელგრადში პარტიზანის წინააღმდეგ ჩემპიონთა ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპის შეხვედრას გამართავს. მატჩი თბილისის დროით 22 საათსა და 45 წუთზე დაიწყება. თამაში საყურებლად გორელი გულშემატკივრები დილიდან გორის მერის ადმინისტრაციულ შენობასთან ემზადებიან. ფან კლუბის წევრებმა უკვე დაამონტაჟეს ეკრანი, სადაც ყველა კომაქს მატჩის ყურების საშუალება მიეცემა. გორისდილა სერბული პარტიზანის წინააღმდეგ გამეორებით შეხვედრას 21 ივლისს გორში თენგიზ ბურჯანაძის სახელობის სტადიონზე ჩაატარებს. ორი მატჩის მოგების შემთხვევაში გორისდილა ჩემპიონთა ლიგის ჯგუფური ეტაპის საგზურისთვის ბრძოლას უკვე მესამე საკვალიფიკაციო ეტაპზე განაგრძობს. დღეს აღამოს ადმინისტრაციული შენობის წინ ნაჩვენები იქნება კლიპი, რომელიც საგანგებოდ დავამზადეთ, რაც ასახავს გორისდილას მიერ გამართული მატჩების საუკეთესო ეპიზოდებს ეროვნულ ჩემპიონატში და ასე იგი შევიკრიბებით ყველა ერთად 15 წუთი დააკლდება და ერთად უგულშემატკივრებთ აქედან რამდენად შესაძლებელი იქნება ჩვენ საყვარელ კლუბს.